Je te donne ça comme ça, Chantal. Ah oui, oui, oui. დავიწყოთ? მოგესალმებით, მადლობას გიხდით მობრძანებისთვის და თხოვთ გავგვაცნოთ მიზანი. on va se présenter. მოგესალმებით ყველას. მინდა წარმოგიდგინოთ პრინცესა ვერონიკა მიურატი, რომელიც უკვე მრავალი წელია ცხოვრობს საქართველოში. თქვენ უკეთ მოგეხსენებათ, მას იცნობთ ზოგიერთი თქვენგანი. პრინცესა მიურატი მთელი საქართველოს ცხოვრების მანძილზე ეწევა ძალიან ბევრ კარგ საქმიანობას. მან ჩამოიყვანა არაერთხელ ტურისტები საქართველოში და დღევანდელი ჩვენი შეკრების მიზანი არის ეს, რომ მას აქვს სურვილი განავითაროს ტურიზმი საქართველოსა და საფრანგეთს შორის. პრინცესა მიურატმა მთელი საქართველოში მოღვაწეობის განმავლობაში საფრანგეთიდან არაერთი თვალსაჩინო სტუმარი ჩამოიყვანა, მათ შორის იყვნენ სამეფო გვარის შთამომავლებიც ბელგიიდან, საფრანგეთიდან, მონაკოდან და მას აქვს სურვილი, რომ საქართველოში განავითაროს, უფრო და უფრო განვითარდეს ტურიზმი და უფრო განვითარდეს ეს კონტაქტები და სწორედ ამიტომ მას აქვს სურვილი, რომ შეადგინოს ასე ვთქვათ გაცვლითი ბიზნეს ტურები ქართველებისთვის საფრანგეთში და ფრანგებისთვის საქართველოში და სწორედ აი ამის შესახებ სურს რომ ისაუბროს პრინცესა ვერონიკა მიურატმა. Alors voilà, donc moi, ça c'est la maison de mon fils. Il y a 25 chambres et nous avons envie vraiment de recevoir, de créer des courants de touristes entre les deux pays. პრინცესა მიურატი ახლა ჩვენ გვაჩვენებს მათ საგვარეულო სასახლეს. ეს არის დეშაბოების საგვარეულო სასახლე, რომელიც მდებარეობს საფრანგეთში, ბრეტანის რეგიონში, ატლანტის ოკეანის სანაპიროზე. ეს არის სასახლე, რომელიც მან სადაც ცხოვრობს ახლა მისი ვაჟიშვილი. სასახლე არის ტრადიციული ფრანგული და აქ არის 25-ზე მეტი ოთახი. და ჩვენ შეგვიძლია მივიღოთ ძალიან ბევრი ტურისტები, ქართველი ტურისტები ამ სასახლეში და ეს იქნება მასპინძლობით. ეს არის სანაპირო, ატლანტის ოკეანის სანაპირო, რომელიც არის სულ რამოდენიმე კილომეტრით დაშორებული სასახლისგან. ეს არის ქალაქი დინარი, თავისი კაზინოთი და აქ არის აგრეთვე თელასოთერაპია, oui, alors là pour se reposer c'est სადაც არის ძალიან კარგი პირობები დასვენებისთვის და ეს არის მართლა ლუქს ტური, რომელსაც პრინცესა მიურატი თავაზობს ქართველ ბიზნესმენებს. Et à côté, ça c'est pour les gens plus sérieux, c'est un monastère. ეს არის სენ-მიშელის მთა. სენ-მიშელის მთა არის ძალიან განსაკუთრებული იმით, რომ ზღვის მიქცევის და მოქცევის დროს წყლით იფარება და შემდეგ რა თქმა უნდა ხმელეთი არის სტილის საათებში და შემდეგ წყლით იფარება. Il y a 5 millions de visiteurs par an. ყოველწლიურად არის 5 მილიონი ტურისტი სტუმრობს სენ-მიშელის მთას, სადაც მდებარეობს ულამაზესი ტაძარი. Alors maintenant pour les gens qui ont envie de voir autre chose, alors c'est ma fille, mon gendre qui travaille dans le champagne pour le vin. ჩვენას აგრეთვე ქართულ ბიზნესმენებს თავაზობთ ღვინის და შამპანურის ტურს. პრინცესა მიურატის სიძე არის ცნობილი ფრანგული შამპანურის მწარმოებელი, ტეტანჯერის მწარმოებელი და პრინცესა მიურატს აქვს სურვილი, რომ ქართულ ბიზნესმენებმა უკეთ გაიცნონ. Voilà, et ça c'est les caves, c'est pour visiter les caves. ეს არის ტეტანჯერის შამპანურის სარდაფი თვითონ ქალაქ რეიმში. Alors donc voilà, et nous espérons aussi de la même manière attirer en Géorgie des touristes pour la côte, pour la Swaneti. ეს რაც შეეხებოდა საფრანგეთის ტურებს, ახლა რაც შეეხება ფრანგების და თვითონ ჩვენი უცხოელი სტუმრების მოგზაურობას საქართველოში, ჩვენ გვაქვს ტურისტული სააგენტო სინერჟი ვოიაჟი, რომელიც უკვე 1 წელია დაკავებული არის ტურისტული საქმიანობით და ჩვენ ამ ზაფხულიდან უკვე ვიწყებთ ფრანგი და უცხოელი ტურისტების მიღებას საქართველოში, რათა მათ უკეთ აღმოაჩინონ საქართველოს და უკეთ. Donc on l'a appelé synergie parce que synergie c'est le mot grec qui veut dire de doubler les énergies. C'est des énergies qui se rencontrent. Et donc nous voulons que les énergies
les bonnes énergies, évidemment, passent d'un pays à l'autre. Voilà. თვითონ სიტყვა სინერგია არის კარგი ენერგიის, დადებითი ენერგიის თანხვედრა და სწორედ ამიტომ გადავწყვიტეთ რომ ჩვენი ტუროპერატორისთვის დაგვერქმია Voilà, სინერგი donc je ვოიაჟი. termine en vous invitant tous à venir me voir parce que je vais y partir bientôt pour préparer l'arrivée des premiers groupes. მე ხვალ ვიმგზავრები უკვე საფრანგეთში და ხვალ ჩავალ ჩვენ საგვარეულო სასახლეში და ხვალიდანვე დავიწყებ მუშაობას იმაზე რომ უფრო მეტად დავაინტერესო ფრანგი ტურისტები იმისთვის რომ საქართველოში ჩამოვიდნენ და ყველაც გეპატიჟებით ამ ზაფხულის განმავლობაში მე შემიძლია თქვენ გიმასპინძლოთ ჩვენ საგვარეულო სასახლეში მთელი ზაფხულის განმავლობაში სექტემბრამდე. Voilà, à bientôt. S'ils ont des questions à poser. Les demandeurs, si vous avez des questions. რაც შეეხება ტურებს საქართველოში, კონკრეტულად თუ შეუძლია გითხრას რამდენიმე წინადადება, რომელთაც ფიქრობს, რომ კონკრეტულად რამდენიმე წინადადება, რომელთაც ფიქრობს, რომ დაინტერესებს ფრანგებს საქართველოში. Comment vous pouvez intéresser des Français pour venir en Géorgie, pour visiter la Géorgie? Ah ben, je fais déjà ça depuis 15 ans, alors je commence à connaître. Il y a une volonté de découvrir ces nouveaux pays, je pense, surtout là avec l'effondrement du monde arabe. Les gens ne veulent plus aller en Égypte, ne veulent plus aller en Tunisie, pas en Syrie évidemment. Donc je pense que là, il y a vraiment, la Géorgie a une carte à jouer très importante. მე 15 წელია უკვე ამ საქმით ვარ დაკავებული და მთელი ამ პერიოდის განმავლობაში არაერთხელ დავაინტერესე და მე მუშაობ ამაზე რომ დავაინტერესო ფრანგები იმისთვის რომ ჩამოვიდნენ საქართველოში და მათ იმოგზაურონ საქართველოში და დღეს არის ძალიან ხელსაყრელი ვითარება იმისთვის რომ ბევრი უცხოელი ტურისტი ჩამოვიდეს საქართველოში, იმიტომ რომ არის ინფრასტრუქტურა რომელიც უკვე ძალიან განვითარდა საქართველოში და არის პოლიტიკური სიტუაცია ახლო აღმოსავლეთში ეს დაძაბულობა და ეს კონფლიქტები რაც ჩვენთვის შეიძლება ვთქვათ რომ სასიკეთოდ მოქმედებს, იმიტომ რომ ბევრი ფრანგი ტურისტი ვთქვათ ახლო აღმოსავლეთში აღარ მიდის აი ამ კონფლიქტური სიტუაციებიდან გამომდინარე და მათ უჩნდებათ სურვილი და უფრო მეტად გაუჩნდებათ სურვილი და დაინტერესდებიან იმით რომ ისინი ჩამოვიდნენ საქართველოში. აი თუ შეიძლება რა გითხრას მისთვის ყველაზე საყვარელი ადგილი საქართველოში და რას ურჩევს მის თანამემამულებს რომ საიდან დაიწყონ ეს ტური და რა კუთხები მოინახულონ საქართველოში? Quel est votre endroit préféré en Géorgie et comment vous pouvez intéresser? Qu'est-ce que vous direz aux Français qui visitent Alors, pour moi, c'est la côte de la mer Noire. Moi, la côte de la mer Noire, c'est extraordinaire parce qu'on peut s'y baigner. Moi, je me baigne dans la mer Noire depuis le 15 mai jusqu'au 1er octobre. Ça, c'est une chance extraordinaire. ჩემთვის ყველაზე უფრო პირველ რიგში ყველაზე უფრო მეტად დავაინტერესებ რა თქმა უნდა შავი ზღვის პირეთით, იმიტომ რომ შავი ზღვის სანაპირო ძალიან მომწონს და ამდენი 15 წელია მე აქ ვცხოვრობ და მაისის თვიდან უკვე მე გავდივარ ხოლმე ზღვაზეო და ამიტომ პირველ რიგში მე ვეტყვი რომ ჩემს სტუმრებს პირველ რიგში ჩავიყვან ოქტომბრის თვემდე ოქტომბრის ბოლომდე ყოფილ ვარ მე შავი ზღვის სანაპიროზე და ზღვაში ჩავსულ ვარო, იმიტომ რომ ესეთი ამინდის ხელსაყრელი ამინდის გამო და პირველ რიგში დავაინტერესებს სწორედ შავი ზღვის პირეთითო ფრანგ ტურისტებს. Alors évidemment, il y a des progrès à faire, ça c'est vrai, mais tant mieux. Il faut avoir des projets solides et il faut mieux flécher les routes et surtout il faut que la Géorgie soit un pays plus propre. Ça c'est un énorme problème. და კიდევ არის რა თქმა უნდა ბევრი რაღაც გაკეთდა, მაგრამ არის კიდევ მოსაწესრიგებელი ზოგიერთი დეტალები, თქვათ იგივე შავი ზღვის პირეთს რაც უკავშირდება, რომ თქვათ ზოგიერთ სანაპიროზე ჯერ კიდევ არის რაღაც დანაგვიანებული, შეიძლება ეს ყველაფერი ძალიან კარგად გამოსწორდეს. Ça fait 15 ans que vous habitez en Géorgie. Et est-ce que vous trouvez qu'il y a de plus en plus de touristes qui viennent en Géorgie par statistique ou selon votre statistique? Oui, et puis je pense qu'il y a un meilleur accueil maintenant. Il y a 15 ans, quand vous alliez dans un restaurant, c'était vraiment... Les gens n'étaient pas aimables, c'était très désagréable, alors que maintenant, je pense que dans les restaurants, c'est beaucoup plus agréable, les gens sont plus gentils, c'est plus propre, c'est mieux servi. Il y a d'énormes progrès qui ont été faits. რა თქმა უნდა, შედარებაც არ არის იმასთან შედარებით, რაც იყო 15 წლის წინ და რაც არის დღეს. თუნდაც ავიღოთ მაგალითი იმის, რომ
15 წლის წინ რომ შეხვიდოდით რესტორანში იქ არ იყო არანაირი მომსახურება, თვითონ პერსონალი იყო ძალიან არასასიამოვნო, თვითონ განწყობილი ტურისტების მიმართ და დღეს რაც ხდება, ეს არის ნამდვილად ის, რომ არის ძალიან ხელსაყრელი გარემო იმისთვის, რომ touristes Je vous donne un exemple. Il y a 15 ans, quand j'avais un groupe de Français qui venaient en Géorgie, je passais avant dans les restaurants pour enlever les toiles plastiques et j'arrivais avec mon eau de javel pour nettoyer. რესტორანი და შემდეგ ვიღებდი უკვე ჯგუფსა და ბევრჯერ მივსულ ვარ იქ ქლორით და და მე ვასუფთავებდი მაგიდას. Et alors c'était très drôle parce que alors les gens disaient mais elle est princesse et elle nettoie avec du chlore. Voilà, c'était très drôle. გარკვეულ მასიწევდა რა ქვია გაოცებას ჩემი სტუმრების, იმიტომ რომ უკვირდათ თვითონ პრინცესა როგორ დადის ქლორით და როგორ ასუფთავებს რესტორანში მაგიდებს. Mais vraiment bon, je voulais qu'ils gardent une bonne idée de la Géorgie, c'est ça. მაგრამ მე ყველაფერს ვაკეთებდი იმისთვის, რომ მათ შეენარჩუნებინათ, მათ საქართველოსზე შექმნოდათ კარგი წარმოდგენა, მიუხედავად აი ამ დეტალებისა და ამისთვის ყველაფერს ვაკეთებდი, რომ წარმატებული ყოფილიყო ჩვენი. Maintenant, je ne fais plus ça, je vais dans un restaurant, je sais que c'est propre, je sais que c'est bon et voilà. ახლა ეს აღარ მჭირდება, იმიტომ რომ ყველაფერი უკვე შეიცვალა და როდესაც რესტორანში შევდივართ, იქ არის უკვე კარგი მომსახურება, სისუფთავე და აქედან გამომდინარე აღარ მიწევს დალაგება. Ça vous ne vous baladez plus avec votre javel. Non, je ne balade plus. Alors, dans les progrès encore. Ah. Quelles seront les saisons recommandées pour les touristes français Printemps et automne. Moi, j'ai toujours eu des groupes en avril-mai et en septembre, octobre, novembre. Et l'hiver aussi. ყველაზე უფრო კარგი დრო არის, რა თქმა უნდა, გაზაფხული და შემოდგომა საქართველოში. მთელი ჩემი გამოცდილებიდან გამომდინარე, აი ამ პერიოდში უფრო მეტი ტურისტი მყავდაო გაზაფხულის და შემოდგომის პერიოდში. Bon, et puis évidemment, le plein hiver pour les skis. და რა თქმა უნდა, ზამთრის პერიოდში გუდაურის და ბაკურიანის სამთო-სათხილამურო კურორტებზე. Mais ce qu'il y a aussi, c'est qu'il manque de routes touristiques, il manque encore beaucoup aussi de guides touristiques dans les villes. Quand on arrive quelque part, dans une ville, le touriste il est perdu. Or, il faut qu'il y ait absolument des points d'information. რომელიც თქვა ჩვენი გამოცდილებიდან გვინდა რომ შევნიშნოთ ეს არის რომ თვითონ გზებზე აი თქვა როდესაც მივდივართ სოფლებში და არის იქ სხვადასხვა თვალსაჩინოებები ეს არის თქვა ეკლესია მონასტრები არ არის აღნიშნული გზებზე თქვა დისტანცია არ არის განსაზღვრული და ხშირად მოხსულია ისე რომ დავკარგული ვართ და იქნება აი ამას. Et oui, vous allez dans n'importe quel monastère, il a été construit au 6e siècle. Tous. და აგრეთვე თვითონ დეტალები არის დასაზუსტებელი, იქ უნდა იყოს თქვა ეკლესიების ინფორმაცია უკეთ წარმოჩინებული, თვითონ ნებისმიერი ძეგლის ისტორია, უცხო ენაზე, en français aussi. En français, en anglais, mais le problème, c'est que l'histoire des monuments n'est pas encore écrite. L'histoire des monuments. ეს არის რომ თვითონ ამა თუ იმ მონუმენტის და ამა თუ იმ ძეგლის ისტორია არ არის თქვა ახსნილი და წარმოჩენილი. Toutes les églises sont du 6e siècle. Et ça, un touriste va pas le croire. ყველა ეკლესია აშენებულია მე-6 საუკუნეშია. ესეთი რაღაც ასეთი შთაბეჭდილება ექნებათ და ეს ცოტა დაუჯერებელს ქმნის. დაუჯერებლად მიაჩნიათ. Il y a la semaine française du Caucase qui a commencé cette semaine. Et qu'est-ce que vous pensez de cette semaine? C'est très bien. Il y a la semaine de la francophonie au mois de mars. Et là, c'est plutôt une semaine business. Donc, c'est les Français, les hommes d'affaires français qui organisent ça. Pour mieux faire connaître la Géorgie et ça c'est très très bien. ეს არის ძალიან კარგი, თვითონ
ფრანკოფონიის დღეებიც არსებობს საქართველოში, რომელიც იმართება თებერვალი-მარტის პერიოდში და ამჯერად ეს კვირეული არის ბიზნესისთვის და ეს არის ძალიან საინტერესო, რა თქმა უნდა, რაც შეუწყობს ორ ქვეყანას შორის ურთიერთობის გაღრმავებას და განვითარებას. Voilà, et puis là on a un tout nouvel ambassadeur qui est célibataire, très და კიდევ ძალიან მიხარია რომ საფრანგეთის ელჩი საქართველოში არის ძალიან დინამიკური, ძალიან მონდომებული ადამიანი, ის არის ახალგაზრდა, ძალიან საინტერესო პიროვნებაა და სწორედ ვთვლით რომ ძალიან ბევრს გააკეთებს იმისთვის რომ თქვათ ჩაერთოს ამ ჩვენს. Il est déjà venu en Mingrélie. ჩვენის მიწვეული ყავდა სამეგრელოში, ანაკლიაში, სწორედ აი ფრანკოფონიის ზეიმზე, რომელიც ჩვენ მოვაწყეთ და ძალიან მოხარულია და ძალიან დაინტერესებულია საქართველოსი თვითონ. ამას მე გეტყვით, ტურისტული კომპანია არსებობს 2012 წლიდან ოფიციალურად თებერვლის თვიდან. დიახ. Est-ce qu'on a actuellement des touristes avec notre agence de tourisme? On a eu plusieurs groupes d'enfants, on s'est spécialisé surtout dans les groupes d'enfants pour leur faire découvrir Paris. ჩვენ რა თქმა უნდა ყავდა ტურისტული ჯგუფები, ჩვენ მოვაწყეთ თავიდან ბავშვების ტურები და ახლაც ვაწყობთ, ეს არის სკოლის მოსწავლეების ტურები პარიზში, დისნეილენდში და საფრანგეთის სხვადასხვა რეგიონებში და ჩვენ უკვე ყავდა ბავშვების ჯგუფები წაყვანილი საფრანგეთში და ეს შეგიძლიათ იხილოთ ჩვენს ოფიციალურ საიტზეც. Et pour les Français, Et pour les Français, là, c'est en septembre qu'on attend un groupe. და საფრანგეთიდან სწორედ მე მივემგზავრები ახლა ხვალ მივემგზავრებიო საფრანგეთში იმისთვის რომ დავიწყოთ უკვე ამ საკითხებს. და რამდენად ხელმისაწვდომია ეს? ანუ ფრანგებისთვის? კი. ფრანგებისთვის თუ? არა მარტო ფრანგებისთვის, ანუ ქართველებისთვის. Est-ce que c'est si pour les Géorgiens qui voyagent en France et quels seront par exemple, est-ce que ils vont avoir le moyen de voyager par exemple en France ou les Français est-ce qu'ils auront le moyen de voyager en Géorgie? Nous essayons d'être à la portée de tout le monde, c'est-à-dire par exemple cet été j'ai 4 neveux qui viennent et ils viennent avec un sac à dos faire du camping et avec très peu d'argent. Ça c'est un certain type de tourisme. რა თქმა უნდა ჩვენ უნდა შევთავაზოთ ადაპტირებული ტურები ყველა ვთქვათ ეს უცხოელები იქნება თუ ამ შემთხვევაში ქართველები ვთქვათ არის ტურისტების ტიპი რომელიც არის უფრო ლუქს ტური არის ვთქვათ ტურისტების ტური რომლებიც არიან უფრო კამპინგით და ჩვენ ვითვალისწინებთ ყველანაირ ბიუჯეტს და ყველანაირ ინტერესს რა თქმა უნდა ჩვენ გვაქვს. Par exemple pour les enfants qui vont à Paris, soit ils ont une chambre pour 2 personnes, soit on en met 3 dans chaque chambre. C'est moins cher. ბავშვების ტური რომელიც გვაქვს საფრანგეთში აქ არის ჩვენ ვართ ადაპტირებული თვითონ ბავშვებზე, აქ არის სასტუმრო, თქვა 200 სკლავიანი სასტუმრო, სადაც ორი ბავშვი არის ან სამი ბავშვია მოთავსებული პარიზში დისნეილენდის სასტუმროში და რაც არ არის თქვა ძალიან ძვირი ბავშვებისთვის. Et puis aussi on a les billets d'avion, les billets d'avion commencent à être beaucoup moins chers. და კიდევ ერთი მომენტი არის თვითონ იმაზე რომ თვითმფრინავის ბილეთები არის თვითმფრინავის ბილეთები იაფდება, როგორც მე ვიციო და ეს არის ძალიან карგი, რაც ხელშეუწყობს უფრო და უფრო მეტი ტურისტის. Non mais c'est vrai, il y a 15 ans un billet d'avion pour la France c'était 800 €, maintenant c'est 400. Adre თვითონ ბილეთი პარიზამდე 800 € ყირდა და ისიც არ იყო პირდაპირ რეისი და დღეს უკვე სიტუაცია გაცილებით უკეთესი არის. Merci à vous. Oui.